ამ წუთში დასრულდა შეხვედრა ჩეხეთის სენატის ევროპასთან ურთიერთობის კომიტეტის წარმომადგენლებთან, რომლებიც საქართველოს სტუმრობენ სამდღიანი ვიზიტით. ეს ძალიან სასიამოვნო მოვლენაა. მოგეხსენებათ, ჩეხეთი იყო და რჩება საქართველოს მეგობრად ევროპაში, ნატოში და ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ძალიან ისეთი საქმიანი ურთიერთობები ჩვენს კოლეგებთან. საქართველოს პარლამენტის კომიტეტები მონაწილეობენ ვიშეგრადის ჯგუფის ქვეყნების პარლამენტების მუშაობაში, კომიტეტების მუშაობაში და ეს პროცესი გაგრძელდება. ჩეხეთის მხარე აცხადებსურყევ მხარდაჭერას ჩვენი სუვერენიტეტის, არის ასევე შეშფოთებული იმ მოვლენებით, რაც ბოლო ხანებში ხდება რუსეთის მხრიდან და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმსჯელეთ იმ კონკრეტულ ღონისძიებებზე, რომელიც აუცილებელია ევროპაში მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველსაყოფად.